შემოქმედი ბიტი ნაპერწკალი ბრიტანეთის საბჭომ სამეწარმეო განათლების პროექტი დაიწყო. პროგრამის მიზანი უმაღლესი განათლების რეფორმისა და სტუდენტთა დასაქმების ხელშეწყობაა. პროექტის პრეზენტაციაზე სტუმრობს საუნივერსიტეტო პარტნიორობის განვითარების მიზნით გამოცხადებული კონკურსის პირობები გაცნეს. Programes tavari mizani aris soret shemokmodebiti industriis ganvitarebisa da dasakmebis khelshetsqoba amas damakhortsielobt konkretulad britanuli gamotsvilebis gasiarebita da universitetebsa da shemokmodebiti industriis institutsiebshi sametsarmeo ganatlebis ganvitarebis khelshetsqobit khes gadaitqmeba erteti mishlovan nabidji romelis gulismobs ჩვენი სამინისტროს მხრიდან ბრიტანეთის საბჭოს საგანმანათლებლო სივრცეების მონაწილეობას ამ პროექტის ფარგლებში განსაზღვრულია ყველა მხარის თანამშრომლობა იმისთვის, რომ დაიწყოს შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარება, ხელშეწყობა და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ყავს ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები, რომელიც ამ პროექტში ჩაერთვებენ.